აჭარის კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტომ დღეს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოები დაათვალიერა სააგენტოს სპეციალურმა კომისიამ. შუალედური მონიტორინგის ფარგლებში სულ 4 ობიექტი მოინახულა შემოწმებული მშენებლობის სანებართვო საპროექტო დოკუმენტაციებში ჩადებული პირობების შესრულების ხარისხი და ნორმები. ერთ-ერთი პირველი ობიექტი, რომელიც სააგენტოს წარმომადგენლებმა მოინახულეს, ზვიად გამსახურდია 13 ნომერში მშენებარე სასტუმრო ლონდონია. სპეციალისტების განცხადებით, დღის ბოლოს შედგება ოქმი, სადაც ჩატარებული სამუშაოების საპროექტო დოკუმენტაციასთან შესაბამისობა დეტალურად იქნება გაწერილი. დარღვევის შემთხვევაში კი გამოსასწორებლად ნებართვის მფლობელ კომპანიას გონივრული ვადა მიეცემა. სასტუმრო ლონდონის მშენებლობა 2013 წლის 12 აგვისტოს უნდა დასრულდეს. ამ დროისთვის კი მშენებლებს სამუშაოთა საბოლოო ანგარიშის ჩაბარება მოუწევთ. შეინარჩუნებს თუ არა ძეგლი თავის სტატუსს, ჯერ კონკრეტულად გადაწყვეტილი არ არის. Ადგილზე ვამოწმებთ, არის თუ არა სამუშაოების პროექტთან შესაბამისობაში, ან არის თუ არა შეუსაბამო, რაზედაც დგება შესაბამისი კომისიის ოქმი, და თუ კი არის სამუშაოების შეუსაბამო, ვაძლევთ გარკვეულ ვადას, იქნება 10 დღე, ან შესაძლებელია 15 დღე, რომ გამოასწოროს სამუშაოები, ან დოკუმენტაცია მოიყვანოს წესრიგში. ძეგლის სტატუსი შეინარჩუნებს ეს ობიექტი? ეს არის საბჭოს გადასაწყვეტი და ეს ერთპიროვნება, ამას რა თქმა უნდა ვერ გადაწყვეტს.